მე მაინტერესებს დეპუტატების აზრები. რა ხდება დღეს საკრებულოებში? რამდენად დამოუკიდებლები ხართ ადამიანები? რამდენად ვერტიკალზე არ ხართ დამოუკიდებლები და თქვენ თვითონ ღებულობთ გადაწყვეტილებებს? მოგესალმებით. აქ არის ერთ რამეში მინდა ერთ-ერთი რაშიც დავეთანხმები ბატონკოთას არის ის რომ ბატონი ბიზნეს ხელმოწერილი პროექტი ბევრად აღემატებოდა ხარისხით იმას რაც პარლამენტმა საბოლოოდ მიიღო თავის ინსტიტუტებით, თავის დემოკრატიულობით, თავის რეალური თვითმმართველობით, იმიტომ რომ თუ თვითმმართველობას განვიხილავთ როგორც მოქალაქეთა უფლებას, მაშინ თავად კანონი უნდა დეტალურად გაწერდეს იმას თუ რა დროს რისი და როგორი უფლება აქვს მოქალაქეს. რასაც სამწუხაროდ დღეს მხოლოდ და მხოლოდ 3 თუ 4 მუხლი აღწერს მთელ 115 მუხლიან კოდექსში. ეს იყო პრობლემა. რაც ჩემი აზრით ძალიან ცუდად დამთავრდა თვითმმართველობისთვის. ქართულ სინამდვილეში დამთავრდა უკვე თქვენ ასეთი პროგრამა. ამ ეტაპზე დამთავრებულია, კი. ამ ეტაპზე კი, კაცმა არ იცის რა ინიციატივა შევა პარლამენტში და კაცმა არ იცის ის ინიციატივა როგორი რედაქციით მიიღება საბოლოოდ. ამ ეტაპზე ასე დამთავრებულია. რა შეეხება მეორე ვარიანტს, ქართულ სინამდვილეში არსებობს ორი მოვლენა. ერთი არის სამართლებრივი, მეორეა ფაქტიური. ის მომენტი, რომ ვიღაცები ირხევიან ვითარცა ლერწამნი ქართაგან ძლიერთა, ეს არ არის ქართლობის პრობლემა მარტო, ეს ყველგან ასია. და ის, რაც ბატონმა კოტემ თქვა, რომ ის იმუნიტეტი არ არის, იმუნიტეტი ქონდა პარლამენტის წევრს, მაგრამ რამდენიმე ათეულზე არსებობს ეჭვირო, ყოველ შემთხვევაში ოპოზიციას ამის ეჭვი აქვს ნაციონალურ მოძრაობას, რომ მასზე განხორციელებული ზემოქმედების გამო გავიდნენ ისინი ნაცებიდან. ნაციონალური მოძრაობა ამიტომ დატოვეს. დღეს თუ გადმოვიტანთ, მე არ მაქვს იმისი გამოცდილება დავუშვათ ადრე რა იყო რეალ პრაქტიკაში თვითმმართველობა. მაგრამ მე რაც მაქვს შეხება, მე მაქვს ასეთი შეგრძნება, რომ ნაწილში არის გაუმჯობესებული, თუმცა ნაწილში დარჩენილია იქ, სადაც 2012 წელს იყო თვითმმართველობა. გაუმჯობესება მაშინ თიას უპასუხე რომ გაუმჯობესებას არ შეხედავს და 2015 წელს აი ჩემთვის ჭიქა სავსეა შენთვის ნახევრად წარი გაუმჯობესება არის ის რომ დღევანდელი მონაცემებით საკრებულო არის უფრო მეტად ჭრელი შემადგენლობით ვიდრე აქამდე იყო და ეს ჩემი აზრით არის საკმაოდ დიდი ნაბიჯი თვითმმართველობის განვითარებაში მეორე არის პიროვნულად ვი როგორ გამოიყენებს ამ სიჭრელეს ვინ რა სარგებელს მოიღებს როგორც თავად პარტია ან პიროვნება ან მოქალაქე ვირა სარგებელს მიიღებს აქედან მაგრამ თავად ფაქტი რო არის უფრო მეტი სიჭრელე ვიდრე იყო ეს ჩემი აზრით არის ძალიან კარგი იმისი საშიშროება რომ აქ არის მეორე მომენტიც რომ საკრებულოში ნაწილი არის სწორედ ისეთი ლერწმები არიან რომლებიც არის სიცხეების გამო გალურჭდნენ მანამდე სიცხის გამო ციტლები იყვნენ და ახლა გალურჭდნენ თუმცა ეს პრობლემა ალბათ ყველაზე ნაკლებად მე ჩემი გადასახედიდან ვიტყვი ქვეყნის მასშტაბით რესპუბლიკურ პარტიას აწუხებს თუმცა კოალიციური მასშტაბით ეს საკმაოდ არ გამოიყურება კარგად არა მარტო ქართულ ოცნებაში არამედ იმ პარტიაშიც რომლებიც რამდენიმე დღის ან შეიძლება მანამდე ოპოზიცია იყვნენ ზოგადად ეს სინდრომი ყველგან არის საიდანაც რა დაუბერავს იქ მივდივარ კულტურა მოქალაქისა კი ვამბობთ რომ მოქალაქეს უნდა ქონდეს იმისი უფლება რომ მან ვინც აერჩია მისი გამოწვევის უფლება ქონდეს მაგრამ თუ ჩავალთ ძირის ძირობამდე ქართულ სინამდვილეში მოყოლებული 1990 წლის 28 ოქტომბრიდან არც ერთ არჩევანზე მოქალაქეს ანუ თავისი შეხედულება არ დაუფიქსირებია პოლიტიკური ხედვის გამო მან კონკრეტული ხმა მიცა კონკრეტულ ადამიანს ეს იყო ზვიად განსახურდიას დროს, შევარდნაძის დროს, მიშას დროს, ბიძინას დროს. ეს ასე იყო აქამდე. ან მიცა წინააღმდეგ ხმა ვიღაცის წინააღმდეგ. ხო, ნუ რომ კი, ორივე ერთმანეთს ავსებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემი აზრით. თვითმმართველობაში დღეს არის წინსვლა ის, რომ მაგალითად მე რასაც ხედავ, წინამოწევასთან შედარებით საკრებულო სისტემები უფრო ხშირად ტარდება. ფორმალური თვალსაზრისით დაუშვათ აზრის გამოთქმის ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არავის არ ეშინია ოპოზიციის მიერ წარმოდგენილი ნორმატიული აქტიც გადის საკრებულოზე და რამდენიმე შემთხვევაში შეიძლება მხარიც დაუჭირონ
რა შეეხება იქ დგომა სადაც ვართ, არის ის, ეს ალბათ გარდა სისტემურისა პიროვნულ მომენტზეც არის დამოკიდებული, ჩვენ ვერ შევეჩვიეთ თავისუფლებას და ეს ალბათ ჩვენი ბრალიც არის. იმიტომ რომ იმ სისტემაში ეს არ ეხება 9-წლიან სისტემას, 9-წლიან სისტემა იყო ერთი მონაკვეთი, ეს არა ჩვენი პრობლემაა მოყოლებული თითქმის 1921 წლიდან. ჩვენ ყოველთვის ვეგუებოდით რომ ჩვენს პრობლემას წვეტდა ვიღაცა და ჩვენ ხელი უნდა აგვეწია. ანუ ჩვენი ცხოვრების ახალი ეტაპი დაიწყო, ძნელია თავისუფლება, თქვენ ამას ამბობთ. საკმაოდ ძნელია, თუმცა საკმაოდ საინტერესოა და საინტერესო უფრო მეტად იქნება მაშინ, როდესაც 17 წლის ოქტომბრისთვის ჩვენ საზოგადოება არასამთავრობოები მეტნაკლებად შევაფასებთ თვითმმართველობის მუშაობას. რა გააკეთეს და როგორ გააკეთეს? არის თვითმართ მე აი რა არის ეს დარჩენილი რომ ძალიან განავრცეთ ჩვენს. მე ვთქვი, 2012 წელს დარჩენილი არის ის, უპირველეს ყოვლისა ეს არის მენტალური დარჩენა იმ შეიძლება ეს 2012-იც არ არის, ესო 99 წელია, მაგრამ ჩვენ მეტნაკლებად ვრჩებით იქ და ვიღაცა განსხვავებულს რო ამბობს, უყურებთ იმდენად გაფართოებული თვალებით, იმდენად უცნაურია ჩვენთვის ეს ყველაფერი, რომ ძალიან დიდი შრომა გვიწევს იმისთვის, რომ დავუშვათ ვიღაცა დავარწმუნოთ იმაში, რომ ეს უცხო კია, მაგრამ კარგია და ვცადოთ რა. ანუ ამის მიმართულებით ძალიან ვერ ვეგუებით ჯერჯერობით. მე არ ვიცი რა იქნება 17 წელში და მე, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ ბევრად უკეთესი იქნება ვიდრე ეს 12-ში ან თუნდაც დღეს არის. მაგრამ ნახოთ რა ამ ყველაფერს გვიჩვენებს მომავალი. რაც შეეხება ორმოცდაც ვიტყვი. ხელშეუვალობა და მეორე არის უნდობლობა. ეს ორივე მომენტი არის, თუ ამას განვიხილავთ როგორც პრინციპის დონეზე, უნდა თუ არა, ჩემი აზრით საჭიროა. თუმცა თუ ამას გადავიტანთ მეორე სიბრტყეზე და ვიტყვით, რომ ჩვენ ამით უზრუნველყოფთ დამოუკიდებლობის ზრდას, ჩემი აზრით ამ ეტაპზე ამას ვერ უზრუნველყოფთ. ანუ ეს ვერ უზრუნველყოფს დამოუკიდებლობის ზრდას ამ ეტაპზე. პრინციპის დონეზე მისაღებია, უნდა იყოს. კარგია რომ რეგულირდებოდეს, მაგრამ ის რომ ამითი ჩვენ ვიღაცების დამოუკიდებლობას გავზრდით, ვერ გავზრდით. ის იმ ვიღაცებს თუ არ კონდათ განათლება, შემგუებლობა, ინოვაციებისადმი მიდრეკილება, იმუნიტეტი კი არა, თუ გინდათ მაშინ ჩავსოთ, რა ქვია, ფსიქიატრიულ საკანში, მაინც ისეთები დარჩებია, როგორებიც არის. კარგი, მადლობა.